მარნეულში მცხოვრებ ღვაწლმოსილ პედაგოგსა და ადგილობრივ მომღერალს შობა ახალი წელი მიულოცა სახელმწიფო რწმუნებულმა გიორგი დოქტორიშვილმა მათ მუნიციპალიტეტის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის მადლობა გადაუხადა. Марина Мегрелидзе დაახლოებით 50 წელია მარნეულის ორ საჯარო სკოლაში ქართულისა და ლიტერატურას ასწავლის. შაბან მამედოვი კი 6 წლიდან მუსიკალურ სფეროშია, მან ადგილობრივ თუ საერთაშორისო ფესტივალებზე 8 საერთაშორისო გრან-პრი მიიღო და 60-ზე მეტი სხვადასხვა დიპლომი აქვს. Ნამდვილი შობა ახალი წელი მიულოცეთ ქალბატონ მარინა მეგრელიძეს, დამსახურებულ პედაგოგს, 50 წელზე მეტი არის უკვე რაც პედაგოგი არის და მოამრავი თაობა აღზარდა ამ ადამიანმა. ასევე დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცეთ შაბან მამედოვს, ეს ძალიან კარგი ახალგაზრდა არის ჩართული მარნეულში კულტურის განვითარების მიმართულებით და ძალიან ბევრი მიღწევა აქვს დამსახურება ამ ადამიანს ამ მიმართულებით. ასეთი პატივი და ყურადღება პირველად მხდა წილად. უღრმესი მადლობა ყველას ასეთი დაფასებისთვის ჩემი პედაგოგიური საქმიანობის.